ფილმში დადის ერთი რამ ზუსტად ვიცი. დღე ბასტებობუსთან ერთად თქვენი ოჯახისთვის უფრო უმეტი. ამბობენ, რომ ზაფხულს ყველაზე მეტად ღიმილი და მხიარულება უხდება. ხომ ასე ანანა? ხასიათი და სიმღერა უხდება ხალისიანი. თოლებს რომ დახუჭავ და წარმოიდგენა რამდენი მხიარული თავგადასავალი გელოდება. ზუსტად მაგითა მიყვარს ზაფხული. როცა გაგდა კეთილკა გულში სიკეთიდან შემოვა და ჯუფანჩიდან სინათლე ჩანს მაშინ შენთან სტუმრად ზაფხული მოვა ზაფხული გველის და გული მღერის ნაირფერან თა დაიფერა ზისხილებს ელის ათასი ფერის ყვავილები ბებლები და ცისარტყელა ზები და ზები წანებელები ნაკადული სისის იმერა ზაფხულთან ველის ათასი ფერის ყვავილები ბებლები და ცისარტყელა როცა გაიგებჩიდების მას მაში შენთან სტუმრად ზაფხული მოვა ზაფხული გველის და გული მღერის ნაირფერან თა დაიფერა ზისხილებს ელის ათასი ფერის ყვავილები ბებლები და ცისარტყელა ზები და ზები წანებელები რამის კარგად მოხდი ბასტებობუში. არა აქვს მნიშვნელობა გარეთ წვიმს, ქარიათ თუ მზიანათებს. თუ მეგობართან ერთად უღერებ, ყველაფერი უფრო კარგად იქნება. გაზაფხულია ფერადებს ველებს. ცისხვები თილამორთულა. გადაივლის ქარი გაიგინებზე. გადაიფრეს გუბლის თეთრი ქულა. ცაში უცხო ჩიტი მოფრინდება შორი ქვეყნიდა სიხარული დგეთ ო შენთან მოვედი და თან პირველიებს მოგიტანს მერე რა რომ ხარია გაზაფხულს უხარია ველებს ზისხვები თილამორთულა გადაიძის ქარი გაიღიმებზე გადაიფრენს გუბლის თეთრი ქულა აფრინდება ცალში უცხო ჩიტი მოფრინდება შორი ქვეყნიდან სიხარული დგეთ ო შენთან მოვედი და თან პირველიებს მოგიტანს მერე რა Yeah.
შიკო, რა კარგია რომ მოხედი ჩემთან. იცი რა მითხარი? რას ვაკეთებ? მაშინ როცა ძალიან გვიხარია. უკრავ დაშ. ხოლოდ დაშს? არა, ფეხებსაც ვავაკურებ. მართალია და კიდევ? და ვავა. მაშინ როცა გიხარია უკრავ დაშ. მაშინ როცა გიხარია უკრავ დაშ. წვიმა არის უკარია, მაშინ როცა გიხარია ეცინი და სიხარული უკრავ დაშ. მაშინ როცა ხარო ბაბა გუნებებს. მაშინ როცა ხარო ბაბა გუნებებს. წვიმა არის უკარია, მაშინ როცა გიხარია ეცინი და ასე აბაგულებებს. მაშინ როცა გიხარია ნეფავს. მაშინ როცა გიხარია ნეფავს. წვიმა არის უკარია, მაშინ როცა გიხარია ეცინი და სიხარული ნეფავს. მაშინ როცა გიხარია ბოპუ. მაშინ როცა გიხარია ბოპუ. წვიმა არის უკარია, მაშინ როცა გიხარია ეცინი და სიხარული ნეფავს. მოიძავეთ ახლა ყველაფერს ერთად გავაკეთებ. ფაში, ფეხი, თავი. ესეთ ბავშვებს რამდენ რამეზე ფიქრობენ და ოცნებობენ. ხო და? ბასტი ბუბუში ყველა მათი სურვილი, ფიქრი და კითხვა ერთ ლამაზ სიმღერად ვაქცევ. იმისათვის საჭირო რომ ყველაზე ხალისიანი დაბადების დღე კონდეს. ბუშტები. ერთი ბუშტი გაწყობს? და კიდევ რა არის საჭირო? საჩუქრები. მოგწონს? სახში გახსენე. და კიდევ? ყველაზე მაგარი დაბადების დღე სიმღერა. რა მაგარია? ქრისტეს ეუძა ორა დაბა
მშენებელი ყველაზე მეტად ზაფხულის ცას უხდებაო. იმასაც ამბობენ, ღრუბლები ცაში მაშინ იცვლიან ფორმას, როცა ბავშვები ოცნებას იწყებენ. მე გავიგე რომ თქვენ გაქვთ წვიმაზე სიმღერა. ასეა? ასეა. და მე ზაფხულში წვიმა კარგია? თუშხაპუნა კარგია. და ნასულზე კვაში აკვება, ეგეც კარგია. მზად ხარ? დიახ. ხო, ბანაკეთ, ბანაკეთ, ბანაკეთ. ჩიტბატონამ თავი შენთან შეაფარა გადაფული მოვიდა და წვიმა
ზაფხული, ზღვა და თოლიები. აი რა ზეოცნებობენ ყველაზე ხშირად ზაფხულს. ბანაკეთ, ბანაკეთ, თოლია, სულდან პიალების და სვისპირაშავი ფრინგონია, იქ შევავლებ გონია სათამაშოების სამყაროში მოხდი. უნდა გავიგო რა შეა საქმე. აბა მითხარი ერთი ნატა, ეს ვინ არის გამაცანი? ეს დათუნია, მამიკო მაჩუკა 3 წლის რომ ვიყავი. შანი შენ ვინ ყავს? ესეც დათუნია, დაბადებით დღეზე ბებო მაჩუკა. ანი შენ რა ყავს? პატარა რომ ვიყავი მაღაზიაში მეცნობად შე დედიკო მიყიდა. სპილოა? დიახ, ძალიან ფერადი და საყვარელია. ანა და შენ ვინ მოიყვანა? ეს გრუნჩა, რომელიც ჩემთან დაძინება ძალიან უყვარდა. თქვი ხო უკვე დიდი გოგოები ხართ და სათამაშოებისთვის იცხით ხოლმე? უკვე გავიზარდეთ და არ გცალია, მაგრამ ხშირად გვენატრება. მე ვხდი, ესე იგი, იმიტომ რომ უკვე არ გცალიათ, გაიზარდეთ და სათამაშოები გენატრებათ, გადაწყვეტეთ რომ სათამაშოებს, თქვენ საყვარელ სათამაშოებს სიმღერა უმღეროთ? დიახ. რა მაგარია. ეს პატარა თოჯინები ნებო და ბავშვობის ისმებო ჩემთან მოდი და ახლა თქვენზე უნდა ვიმღერო. This is Mari Mark.
ვილებით სავსე კალათი ვაჩუკო გოგონას, რომელსაც ძალიან ძალიან უყვარს კლავილები. რეკლამ უნდა გითხრას, როგორ უყვარს თავისი მამიკო. ძალიან. ისე დადიკავ რა მითხრა? პირველი სიტყვა მამა თქვიო. და როგორ გაეხარდებოდა მამიკოს? წარმომიდგენია, ასეთი თეკლა რო ყავს, ყველაფერი უნდა შეუსრულო. გავიგე რომ მამიკოს უნდა უმღერო სიმღერა ასეა. ეხა მამიკოს უნდა უმღერო სიმღერა. და მამიკოს უნდა უთხრა სიმღერით როგორ ძალიან გიყვარს? ხო. როცა სადმე მიდიხარ, თითქოს მალე ხამდება. შენთან გამიხარდება მუდამ რომე ნაკლები ნედა ვისი ბრალია ცოტა გული წყდება როცა ჩემთვის არ აქსალია ჩემო მამიკო ამას ყვირდები გადახარებ რომ გავიზდები Thank you.
იცი რა გავიგე? რომ თურმე ახალი კაბა გაქვს და მართალია? დიახ, მართალია, თან კიდევ ჩანთაც მაჩუქეს. ესეთი ახალი კაბა გაქვს, ჩანთაც გაქვს და თანა ესე რაღაცნაირად იღიმები ძალიან მომხიბლავად და რამის აღნიშნა? ჩემს დაბადების დღეს. რა კარგია, ესეთი შენ დაბადების დღე გაქვს და დაბადების დღის სიმღერასაც იმღერებ? აბა რა, ვიმღერე. რა კარგია. როგორ მიხარია რომ ჩემთან მოხვედით? იცით რა უნდა გავაკეთოთ? ეს ქაღალდის თვითფრინავები შორს ცაში მზესთან უნდა გააფრინოთ და თან ჩაიფიქროთ თქვენი კეთილი სურვილები და ოცნებები. მე მინდა რომ ყველა ადამიანი იყოს ბედნიერი. მე მინდა რომ ფრენა ვიცოდე. მე მინდა რომ ჩემი ოჯახი ბედნიერი იყოს. მე მინდა რომ თელს დედამიწაზე იყოს სიკეთე. გააფრინეთ თქვენი სურვილები. რა რა არის? ნა ფეხურებს და
ოცნებებით სავსე დილა გაჩუქათ ბასტებობო. გემშვიდობებით იმ იმედით, რომ სულ მალე ყველა ოცნება ახდება. ნახვ